1945-ში, როცა მსოფლიოში თითქოს ყველაფერი უკვე მოხდა. Დასრულდა ომი, დიდი დეპრესიაც, ბუტლეგერების და განგსტერების ეპოქაც. Ამერიკაში ახალი ბუმი დაიწყო. Ერთი ემიგრანტის მსუბუქმა იუმორისტულმა სათავგადასავლო ლიტერატურამ მთელი კონტინენტი ელვისის სტრაფით მოიცვა. Წიგნის სახელად ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ამერიკელების სამაგიდო ნაწარმოებად გადაიქცა. Მხოლოდ ერთ წელიწადში ის გამომცემლობამ 10-ჯერ დაბეჭდა, ითარგმნა მსოფლიოს 15 ენაზე და გაყიდვების საერთო რაოდენობამ 5 მილიონიან ტირაჟს გადააჭარბა. Ამ ისტორიაში განსაკუთრებული ბევრი რამ არის, მაგრამ ყველაზე საინტერესო მაინც ის, რომ ამერიკული ბესტსელერის ავტორი, დამოუკიდებელი საქართველოს არმიის ჯარისკაცი და პირველი რესპუბლიკის მთავრობასთან ერთად ქვეყნიდან გაქცეული ქართველი ემიგრანტი იყო. Მისი სახელია გიორგი პაპაშვილი. Გავრცელდა ყველა ინგლისურენოვან სახელმწიფოში, ითარგმნა 15 ევროპულ ენაზე, გამოსცეს ურდუზე, რომელიც ყველასთვის მეტნაკლებად იყო გასაგები. Არაბეთის ქვეყნების უმეტესობა, პაკისტანი, ბანგლადეში, შრი-ლანკა მომენტალურად გაიყიდა. Ნახე რომ ითარგმნა ტელუგუზეო. Მოვძებნე, ვინ ლაპარაკობდა ტელუგუზე. 2001 წლის მონაცემებით ინდოეთში ეს არის სიხშირით მესამე ენა და მასზე ლაპარაკობს 78 მილიონი ადამიანი. Საგანგებოდ ითარგმნა ტელუგუზე, ჩინურზე და იაპონურ ენაზე. Масштабები არის ძალიან დიდი. Ეს წიგნი გამოიცა რამდენჯერმე ბრაილის შრიფტითაც. My name is Georgi Papashvili and this is Uncle John and over there is Chancho and this is Anna Gogice and Lyuba Gogice and Pariel Gogice. ეს უკვე კადრია ჰოლივუდში გადაღებული ფილმიდან ყველაფერი შეიძლება მოხდეს. Ქართული გვარსახელები, ქართული საუბარი და სიმღერები Paramount Pictures-ის პავილიონებში ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავების განისმოდა. თავბრუდამხვევი წარმატებების შემდეგ 1952 წელს გიორგი პაპაშვილის ავტობიოგრაფიული რომანი ოსკაროსანმა რეჟისორმა ჯორჯ სიტორმა გადაიღო. როლებზე ეპოქის მაშინდელი ვარსკვლავები დაამტკიცეს. მათ შორის იყო ოსკარის მფლობელი, ულამაზესი კიმ ჰანტერი, რომელმაც პაპაშვილის პირველი და უკანასკნელი სიყვარული ჰელენ ვაიცი განასახიერა. თავად ქართველი ემიგრანტის როლს ფილმში ასევე ოსკაროსანი მსახიობი ხოსე ფერერი ასრულებს. Sada harčemo sulikom Gula moskvnili vsti Მაინც რა ხდება ასეთი განსაკუთრებული გიორგი პაპაშვილის ავტობიოგრაფიულ მელოდრამაში, რომელმაც ასე აღაფრთოვანა მრავლის მნახველი ჰოლივუდიც და მკითხველი მსოფლიოც. Uamram adamianma tavsi biografia amoikitkha da tavsi tavi amoitsva, imetoro am babashuma zalyan martivrat dazera tavsi tavgadasavli. Qela is problema, romelis mas khvdeboda ai dasatsqishi ra amerikuli tskhovrebis dasatsqishi. Saertot daemtkhva ai am tsignis gamosla zalyan mnishmelovan temas sakutriv amerikashi. გულისხმობ ამ შემთხვევაში ფესვების ძებნას ადამიანების მიერ, ფერადკანიანი ადამიანები წერდნენ უკვე საკუთარ წარსულზე, სხვა დანარჩენი ადამიანები, რომლებიც უფრო გვიან იყვნენ მიგრირებული ამერიკაში და შესაბამისად აი ამ ბუმთან იყო რაღაცნაირად თანხვედრაში პაპაშვილის ქართული ისტორია. ეს არის სიკეთით სავსე, იუმორით სავსე ენა, რომელიც მე რეცენზიებში ეს წიგნი დააყენეს ო ჰენრის მარკ ტვენის გვერდით. ანუ ეს არის მსუბუქი ლიტერატურა, მაგრამ ეს არის ბესტსელერ, კარგად გაყიდვადი და კარგად იკითხება. სიკეთის სახარებაო ეს რეცენზიაში წერია. მე უამრავი რეცენზია ვნახე. ამ ადამიანებმა ენციკლოპედიები გადაშალეს, რუკები გადაშალეს და დაიწყეს ძებნა ადგილის, სადაც ასეთი საოცარი
halchi tchaurubda, rumuza tserkva sakartvelo. Amaze didi sakme ra unda gaeketabilet. Profesorii Rusudan Nishnianidze, asobit recenzia shoris, განსაკუთრებით გამოყოფს New York Times, რომელმაც Papashvilis tsigni oratori mokle da dausrulebeli tsinadadebit sheaphasa. Jer Kolumbma, shemdeg Georgema. 20-იანი წლების ამერიკა. Ellis Island-ი ემიგრანტებს ვეღარ იტევს. Დილის 5 საათზე მანქანები გაჭირდა. 37 დღის შემდეგ ენზე პირველად დაისადგურა სიჩუმე. Ჩვენ ამერიკაში ვიყავით. Ასე იწყება გიორგი პაპაშვილის ავტობიოგრაფიული ბესტსელერი „ყველაფერი შეიძლება მოხდეს“. ანდო ყაფარჭეიშვილი გიორგი პაპაშვილის ერთადერთი მთარგმნელია ქართულ ენაზე. გასული საუკუნის 60-იან წლებში ის საჯარო ბიბლიოთეკაში მუშაობდა, როცა ანთოლოგიაში 50 საუკეთესო წიგნი, რომელშიც ყველაზე უკეთ აისახა ამერიკა, დიდი კლასიკოსების გვერდით ქართული გვარი ამოიკითხა. მალევე ინგლისურიდან ავტორის მშობლიურ ენაზე თარგმნა წიგნი, მაგრამ საბჭოთა ცენზურა პაპაშვილის გამოცემას არ ჩქარობდა. Მან იცოდა, ვისაც თარგმნიდა. Ეს არ იყო შემთხვევით ხელში ჩავარდნილი წიგნი. Მან ზუსტად იცოდა, რომ თარგმნიდა ემიგრანტს და ამიტომ ვთქვი, მისი პროფესიული გამბედაობა. Სამწუხაროდ ეს წიგნი ამის შემდეგ აღარ გამოცემულა. Პირველი ფილმი რო იწყება, დგას პაპაშვილი. Თვითონ ჯორჯ პაპაშვილია. ჰოლივუდში გადაღებული ფილმის პირველივე კადრებში გემბანზე ბევრ ხალხში დგას გამხდარი მაღალი კაცი. ეს გიორგი პაპაშვილია. იმ დროისთვის უკვე 94 წლის და კინორეჟისორთან ერთად აცოცხლებს 1921 წელს, როცა საბჭოთა ოკუპაციას გამოქცეული საქართველოდან სრულიად უცხო კონტინენტზე, უცნობ სამყაროში, ბედის საძებნელად ჩამოვიდა, ისე რომ საკომუნიკაციო ენაც კი არ იცოდა. როდესაც წავიდნენ აქედან გაიქცნენ, ეს აიყვანეს, მუშად წაიყვანეს. ბათუმში რო ჩავიდა და ეს ჩამოვიდა დატვირთე ეს გემში, თავის ბარგი, ამატი ბარგი, დაუძახე ერთ-ერთმა, რომ გიორგიო ამოდიო, თვითონ ეს მისი მონაყოლია, თვითონ ამოიყვა. გიორგი ამოდიო, იქო თურქეთშია ცხო გვინდაო, გადმოტვირთვა ხო გვინდა ამის, ავიდა ეს. ჩადის ნიუ-იორკში და ინგლისური ერთი ღერი არ იცის. Ხელებით და ფეხებით ველაპარაკებოდა ამერიკას. And I say to myself, if in USA such a thing can happen, then here anything can happen. Bravo. ამერიკაში 19 წლის ჩავიდა და სიცოცხლის უდიდესი ნაწილი სწორედ აქ გაატარა. კობი ანტკარელი ბიჭი ბოლომდე უცნაური ინგლისურით საუბრობდა. წიგნები ჰელენ და ჯორჯ პაპაშვილის სახელით იბეჭდებოდა. Მაგრამ თელმა ამერიკამ იცოდა, რომ გიორგი პაპაშვილი ამბებს ყვებოდა და თავისი ცუდი ინგლისურით წერდა. ლიტერატურულ ენას კი მეუღლის ნაამბობს ბერკლის უნივერსიტეტის დიპლომით აღჭურვილი ლამაზი, ჭკვიანი და პრაგმატული ჰელენ ვაიც პაპაშვილი ასხამდა. მიუხედავად იმისა, რომ ყველამ ლიტერატურად ცოდნამაც და მკითხველმაც იცოდა, რომ ეს ყვებოდა და ის იწერდა, წერალი მაინც ეს იყო. Თუმცა ჰელენი ძალიან აპროტესტებდა, ვერ ვიტან ამ დიალექტებით და დანჯღრეული ინგლისურით ლაპარაკსო. მაგრამ ის, რომ ემიგრაციის ხიბლი არ დაეკარგა და ხა ლიტერატურული გაწმენდილი ამერიკულით არ ელაპარაკა პერსონაჟს, მაშინ ცოტა სიყალბე გაერეოდა. ჰელენმა, როგორც კარგმა ლიტერატორმა, ეს არ დაუშვა და ძალიან სწორადაც მოიქცა. მართალია, საბჭოთა კავშირში დაიწერა, რომ ეს იყო ჰელენ უაიტის წიგნი, მაგრამ მერწმუნედ, კობიანტ კარზე, ხევსურეთზე, ნიორწყალზე, ჩახოხბილზე და ასფურცელას ზღაპარზე, ეხლა ყველაფერი კი შეიძლება რომ მოხდეს, მაგრამ არ თამდენი. გიორგი პაპაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი მათ შორის, ვინც ამერიკას საქართველო აღმოაჩენინა. გიორგი პაპაშვილი იყო ერთ-ერთი მთავარი მათ შორის, ვინც ყველაზე ახლოს მივიდა მკითხველთან და მსოფლიოს ყველა კუთხეში მარტივად აუხსნა ადამიანებს, რას ნიშნავს ამერიკული ოცნება. Se vanno. Biggio, Gogi! Se vanno, se vanno! Gogi! Se vanno, almeno una turrota di chi porne di... ხელები გაშალა, გულში ჩამეკრა და გადამკოცნა. ლოყებზე მსხვილი ცრემლები ჩამოუგორდა. გაგიმარჯვა შვილო, ეს რა ბედნიერი დღე გამიტენდა. მე შველა, სამი წლის შემდეგ კვლავ გავიგონე მშობლიური ბგერები.
Papașulma თავისი ნაწარმოებით დამარცვლით გააგებინა მილიონობით მკითხველს და კინომაყურებელს, რომ საქართველო რუსეთი არ არის, რომ არც ქართული ენა გავს რუსულს და არც კულტურა, და საერთოდ არც არაფერი. Where's your landing card? Englishurat mkhod erti tsina dadeba ichis. Rogo bzandebit? He's from Kart. Is Kartildana, es sakartvelos natsilia. Ah, akhlave, dauzakheb rus tarjimans. He does not speak Russian. Rusulat arlaparakobs, misi ena rusetchi igive aras chinuri English. Kartuli absoluturat ganskhovebuli ena, ara mkhod ena, musika, kultura, qolaperi ganskhovdeba rusetisgan. საქართველოში ერთადერთხელ 60-იანი წლების ეგრეთ წოდებული დათბობის პერიოდში ჩამოვიდა. ჩავიდა თავის საყვარელ ქართლში და კობია ანტკარში, მაგრამ ეს მისი ქვეყანა უკვე აღარ იყო. მან პირველად მოახდინა რეალურად ასე კაფიოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს იდენტიფიცირება როგორც ცალკე ქვეყნის და ცალკე ნაციის და გამოყო ის საბჭოთა კავშირიდან. მანამდე ბუნებრივია ნებისმიერი ადამიანი რომელიც საბჭოთა კავშირს წარმოადგენდა რუსად აღიქმებოდა. დღემდე უამრავი ადამიანი არსებობს რომელთაც სწორედ ამ წიგნით გაიგეს თავის დროზე საქართველოს არსებობის შესახებ, მისი ისტორიის შესახებ და საკუთრივ ქართველების შესახებ. Filmis arsebuba ki arts aravini choda sanam rusudan nishnianidzem Georgi Papashvilis literaturul tu shemokmedebit memkvidreobas cenzuris rkinis parda ar chamoxna da khelakhla gaatsotskhla sheertebul shtatebshi aghiarebuli mtserali scenaristi da mokandake romelis dghemde rcheba mudmiu mokmed ekspozitsiebshi George da Helen Papashvilis ერთობლივი თანაავტორობით არაერთი წიგნი აქვს გამოცემული. ეს არის ჰუდა არა მოთხრობები, ძაღლები და ადამიანები, რუსული სამზარეულო, შინისკენ კვლავ შინისაკენ. მაგრამ ყველაზე დიდი წარმატება ხვდა მათ პირველ წიგნს. ეს იყო ყველაფერი შეიძლება მოხდეს. გიორგი უპირველესად იყო მოქანდაკე. მერე იყო მხატვარი თორე, როგორც ცნობილი იყო მოქანდაკე. Didi americuli galereebi tkhoven namushevars rom mat gamopenaze iqos zarmodgeneli da erter tselshi sitsari rom isit chven gamopenaze picassos gvekneba da igib tkvens moindomot es kho sva rangia sulia sva aghiareba რუსუდან ნიშნიანიძემ ჯორჯ და ჰელენ პაპაშვილების პირად თუ საჯარო არქივებზე მუშაობისას ბევრ საინტერესო ფაქტს და კავშირს მიაგნო. I usually go alongside the hills which is as a rule they falling down centuries to centuries of stones and I have easy time to look for there. არქივმა შემოინახა დოკუმენტური ფილმი ჯორჯ პაპაშვილზე როგორც მოქანდაკეზე, რომელსაც ამერიკელები თავისი პრიმიტივისტული ნამუშევრების გამო გაამერიკელებულ ფიროსმანს უწოდებდნენ. პაპაშვილის გამოფენებზე პიკასოს ნამუშევრებთან ერთად ეპატიჟებოდნენ. ლოდებით სავსე ხეობაში მოქანდაკე ქვებს კი არა, მათში დანახულ ქანდაკებებს ხედავდა და ამიტომ ყველა ზომის მასალა მოჰქონდა სახლში. მამულში, რომელსაც დღემდე ქართული სახელი ერთობა ჰქვია. ერთ-ერთი ჟურნალისტი წერს, ვიდეო მასთან და ინტერვიუ ავიღეო. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მოიცალა ჩემთვის და მიიღო და რაც შეიძლება და ყველაფერზე მიპასუხაო და ბოლოს ავტოგრაფი ვთხოვეო. რაღაცა შუმერულს გავდაო, რაღაცა პატიფეხურათო წამიწერაო და რო დავხედეო, ვერ მივხვდიო და მითხრაო, რომ ეს ქართულად არისო. ესო ჩემი სახელიაო და ქვემოთ ეწერა გაუმარჯოს თავისუფლებას. ამაზე დიდი რამ, როცა სიკეთეს, სიყვარულს და თავისუფლებას გადაგებ. ამაზე დიდი რაღა უნდა გაეკეთებინა ჯორჯ გიორგი პაპაშვილს. 10 წლის წინ ჩვენ პაპაშვილის სახლის სანახავად პენსილვანიის შტატში ჩავედით. შევხვდით მეზობლებს. მე ვიცნობდი მას, რამდენჯერმე გვისაუბრია კიდეც. ძალიან რთული იყო მისი გაგება, უცნაური და დამახასიათებელი აქცენტი ჰქონდა. მაგრამ ყველა მოხიბლული იყო პაპაშვილების ოჯახით. მისი ცოლი ელენ უაით პაპაშვილი თარგმნიდა მის წიგნებს. მარტო ცხოვრობდნენ, წიგნებს წერდნენ, ცხოველებს იცავდნენ. მისტერ გიორგი მათ ქვაში აქანდაკებდა. ისიც ვიცოდით, რომ ძალიან შორეული ქვეყნიდან იყო. არა ამერიკული ჯორჯიას შესახებ სწორედ პაპაშვილისგან შევიტყვეთ. მასთან არ უნდა გეთქვა, რომ საქართველო რუსეთშია. სახლ-სახლ სხვა მეპატრონი ჰყავს, მაგრამ ის ზუსტად ისე გამოიყურებოდა, როგორც ჯორჯ და ჰელენ პაპაშვილებმა დატოვეს. აქვე ტყეშია გიორგი პაპაშვილის საფლავი, სადაც აწერია, როგორ გაუბედო სიკვდილზე ფიქრი, როცა სიცოცხლეზე იმობს ირგვლივ.
Კიდევ ერთი ქართველი, რომელმაც თავისი საინტერესო კვარი დატოვა ამერიკის სპორტის, კინოს და ეკონომიკის ისტორიაში, კოლა ქვარიანია. დაუმარცხებელი ფალავანის სახელით ცნობილი მოკრივე. Კოლა ქვარიანის სახელი მსოფლიოს ყველა თაობის მოჭიდავემ კარგად იცის. Მისი ფოტოები დღესაც იყდება აუქციონებზე, რადგან ამ არაადამიანური ძალის ფალავანმა უამრავი ლეგენდა დატოვა ყველგან, სადაც კი იცხოვრა. Და იცხოვრა მსოფლიოს უამრავ ქვეყანაში. From Russia, wearing black trunks, Kola Kvariani. დაუმარცხებელი ფალავანის შესახებ იმდენი ამბავი დარჩა, რამდენი ბრძოლაც გაიმართა. Ერთ-ერთის თანახმად, ქვარიანი 1927 წელს სტალინის ნებართვით ამერიკაში საჭიდაოდ წავიდა და ამერიკის კონტინენტზე თითქმის ყველა ფალავანი ბეჭებზე დადო. So Gene Stanley now on the right, Kola Kvariani on the left. 1931 წლის 21 იანვარს კოლა ქვარიანმა მისტერ ამერიკას სახელით ცნობილი ჯონ კლუკსტორი რინგზე დაამარცხა. ორთა ბრძოლა საშინელ დაპირისპირებაში გადაიზარდა. დამარცხებისგან გაბოროტებულმა ამერიკელმა ფალავანმა შური ეგზალტირებული მაყურებლების წინაშე იწია. კოლა ქვარიანს თითები მარჯვენა თვალში ისე ჩაარტყა, რომ სამუდამო ტრავმა დაუტოვა. თვალი კი დაუზიანდა, მაგრამ კომპენსაციის სახით უზარმაზარი ანაზღაურება მიიღო და კაპიტალი მანჰეტენის გულში, თაიმს სკვერზე დააბანდა. ნიუ-იორკის 42 ქუჩაზე კოლა ქვარიანმა უზარმაზარი შენობა იყიდა, გახსნა სასტუმრო, ჭადრაკის კლუბი და ავარჯიშებდა ფალავანებს. თვითონ სასტუმროს მეოცე სართულზე ცხოვრობდა. დიდი კაპიტალის მფლობელ ქართულ ფალავანს ამერიკაში დიდი გავლენაც ჰქონდა. ის მსოფლიოში დღემდე ერთადერთი მოჭიდავეა, რომელსაც ყველაზე ინტელექტუალურ სპორტში, ჭადრაკში, უმაღლესი თანრიგი აქვს. Times Square-ზე მისივე შენობაში ჭადრაკის კლუბიც გახსნა. სწორედ აქ გაიცნო ახალგაზრდა რეჟისორი და ჭადრაკის დიდი ენთუზიასტი სტენლი კუბრიკი. კუბრიკის და ქვარიანის ფოტოები მაშინდელ ამერიკულ პრესაში ციბეჭდებოდა. 1959 წელს მეგობარმა სტენლი კუბრიკმა კოლა ქვარიანის სადებიუტო ფილმში „კვლელობაში“ გადაიღო. ფილმის ეს სცენა სწორედ კოლას მიერ გახსნილ ჭადრაკის კლუბშია გადაღებული. კოლა ქვარიანის მიერ შესრულებულმა როლმა კინოკრიტიკოსები მოხიბლა. კოლამ თქვა, ეს იმიტომ, რომ ის არ თამაშობდა და თავის თავს განასახიერებდა. შენ როგორ ხარ? შენ ცხოვრება როგორ მიდის, მორის? როგორ ცხოველთვის, როცა ფული მჭირდება, მივდივარ საჩხუბრად. ძირითადად კი მაინც აქ ვარ და ჭადრაკს თამაშობ. არც ვიცი, სად წავიდოდი ეს კლუბი რომ არიყოს. სტენლი კუბრიკმა კოლა ქვარიანის როლი მისი ცხოვრების წესის მიხედვით შექმნა. ის მოჭადრაკე ფალავანის მორის ობუხოვის როლს ასრულებს, რომელიც მძარცველებმა ჩხუბის ასატეხად დაიქირავეს. სცენა, რომელშიც ქვარიანის გმირს, ლამის 20 პოლიციელი აშოშმინებს, მართლაც შთამბეჭდავია. ეს არის სიბრძნის ტრაგიკული სახე. ეს მშვენიერი სახეა, ამბობდნენ რეჟისორები. 1980 წლის თებერვალში 77 წლის კოლა ქვარიანს თავს დაესხა მოზარდების ჯგუფი. როგორც ამბობენ, 2-3 კაცს ის ამასაკშიც ადვილად მოერეოდა, მაგრამ ხუთის წინააღმდეგ ვერაფერი გააწყო. მიღებული ტრამვებისგან დაუმარცხებელი ფალავანი ჰოსპიტალში გარდაიცვალა. სიკვდილამდე ერთი წლით ადრე მან დაუვიწყარი დღე გაატარა თავის თანამემამულეებთან, მწერალ აკაკი ბელიაშვილთან. მოძებნიან სატელეფონო წიგნს, მოძებნიან ქვარიანის გვარსა და სახელს და ურეკავენ. ის იქიდან ქართულ ლაპარაკს რო გაიგებს, ცოტა ხანსო პიპინაშვილმა ყურმილი გაწია იქეთო, იმიტომ რომ გრგვინვა კუხილი. ისმოდა იქიდან, ისეთი ბედნიერი იყო, რომ ქართულ ენაზე რაღაც მოისმინაო და დაგპატიჟა მაშინვე სახლშიო. ესტუმრდნენ, გააცნო მისი არაჩვეულებრივი მეუღლე, გერმანული წარმომავლობის ქალბატონი სიდონია, რომელმაც იქვე თქვა, რომ აი ოცნებად მაქვს გადაქცეული კოლას სამშობლო ნახო
და მე ძალიან ბევრ ამაზე ისაუბრეს. Da, Beliașvili, აღნიშნავს რომ მთელი ოთახი სურათებით იყო დაფარული და უზარმაზარი ბიბლიოთეკა ჰქონდაო და მე ძალიან ფრთხილად ვკითხეო რომ ნიკოლოზ გიორგი პაპაშვილზე ხომ არ აქფერი ქსმენია საქართველოში მასზე ლეგენდები დადისო. საქართველოში უკვე ჩამოდიოდა ამბავი პაპაშვილის წარმატების თაობაზე. Coriani mi-a vidat telefonul, a gripa urmeli, urecaos papa și ustă eubneba, cartele biare în ceamusulebi, maciorii se ertertim țeralieda, egip mohuideo. Rusuda nișnianicem esmogonebebi, ciuentan ertat gaatsotsla, da am șehodri samsahueli, potom asala mohuidana. Gheorghi papa și uli, ceajteba, tavi șevroles. Mancanașii mi-au lăsat în ertat, dar s-a mișat și atișem de pensulanii din ceamova. Matca s-a ținut. Potăzi ceansrom, colia cu orientan stumrat, Gheorghi Papașvili, dar misi soli, Helen White Papașvili, țarie în ceamusulebi. Colia cu orientan, haps muizonebs. Hedea tot ce ni-ți olebi, curcava cartueleto. Helen e tu, raucnot, când gamei, eleba verb, tu ai bohertat, da, i-se ce îngau cartuelito. Meu am ravi recenzia în nahe. Am adamia nepma, enciclopedie bica deșales, ruc e bica deșales, de daic estebna adgilis, s-a dat asetis sau țari, halhit horul, dar musa țărcoa sa cartuelo. Am să dedicăm mereu unde găgeți bilete.